როგორ გავაგზავნოთ WhatsApp-ში ერთჯერადი ვიდეო. ანუ მიმღებმა აბონენტმა რომ უყუროს მხოლოდ ერთხელ, განმეორებით ყურებას ვეღარ შეძლებს. ამისათვის ვაკეთებთ ასე. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. შევდივართ გალერეაში და ვირჩევთ სასურველ ფოტოს ან ვიდეოს. ანუ ფოტო და ვიდეო შემთხვევაში არის ორივე ერთნაირად. აი მაგალითად ამოვირჩევ ამ ვიდეოს. Отмена. Провер. От 10 апреля. Другие параметры. შემდეგ. Кнопка. Удалить. Кнопка. Поделиться. გაზიარებას ვაწვევით. Поделиться. TikTok. შემდეგ აქ WhatsApp. ავირჩევთ WhatsApp-ს. Найдено. 327. მე. Вы сообщение для себя. Часто общаетесь. მამუკა, შეფი გორი სასული. აი მაგალითად მეუღლესთან გავაგზავნო. Отправить. Кнопка. Вне списка. მოვნიშნავ, დავაწვევი გაგზავნის Отмена. ღილაკს Кнопка. Просмотр медиа. და შემდეგ აქ Качество загрузки. ნახეთ. Добавить стик. Текст. Кнопка. Рисовать. Кнопка. Свернуть. Кнопка. Рисовать. Кнопка. Видео селфи. Кнопка. Пауза. Кнопка. Стоп. Кнопка. 0 0 45. შეფი გორი სასული. Добавить подпись. Вне зоны по стране. Включить однократный просмотр. Кнопка. აგე включить однократный просмотр. ამას Однократный просмотр видео. და შემდეგ Отправить. Кнопка. დავაწვევით გაგზავნას. WhatsApp. ამის შემდეგ, როცა მიუვა აბონენტს შენი გაგზავნილი ვიდეო ან ფოტო, ნახვის შემდეგ გაქრება ეგრევე. ანუ განმეორებით ვეღარ უყურებს, ანუ ვერ გახსნის ფოტოს. მადლობა ყურადღებისთვის, გთხოვთ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი.